თბილისის იუსტიციის სახლში სახელმწიფო სერვისების სააგენტოს თავმჯდომარემ საზოგადოებას დისტანციური სერვისების შესახებ ინფორმაცია პირადად მიაწოდა. ამ სერვისით საზღვარ გარეთ მყოფ მოქალაქეებს საჭირო დოკუმენტაციის მისაღებად განაცხადების გაკეთება უკვე სახლიდან გაუსვლელად შეუძლიათ. სერვისით უკვე 15,000-მდე მოქალაქე მისარგებლა. მომსახურების საშუალებით საქართველოს მოქალაქეებს, რომლებიც საზოგადოებით იმყოფებიან, შეუძლიათ ისარგებლონ 20 მეტი ჩვენი მომსახურებით. მათ შორის დღემდე უკვე გაიცა 7,000-მდე პასპორტი, ასევე ძალიან დიდი რაოდენობით დაბადების მოწმობები და ქორწინების მოწმობები, რომლებიც მათ მომთან დაკარგული ან განმეორებით სრულდება აღება და რიცხვი ამ მომსახურებების ამუდმად იზრდება. დღესათვის დაახლოებით 20 მეტი სერვისი არის ამ სახით შესაძლებელი.